Manowie, kiedy mamowacka debiera, proszę widać, że samarzem miał jednak idę wertności. Nie same miały, to pierwszy, a drugi lepiej. Tell you that I'm very happy that we had a lot of people this year running again. So it's nice to, if you all run, it's nice from Armenia. Second place, 10 kilometer main. ხელშეწყობა და მასობრივი სპორტის განვითარება ჩვენი სამინისტროს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიზანი არის და ამ მიზნის მისაღწევად წლის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება ხორციელდება, მათ შორის ეს ლამაზი მარათონი. წლევანდელ წელს 2000-ზე მეტმა მონაწილემ მიიღო მონაწილეობა, რა ძალიან გვახარებს, რომ წლიდან წლამდე რაოდენობა მონაწილეების და მსურველების მატულობს. იმედი მაქვს, მომავალ წელსაც იქნება ესეთივე აქტიურობა. Და იმედი მაქვს, რომ მიუხედავად ასაკისა და მიუხედავად სპორტული მომზადების დონისა, რაოდენობა ადამიანების, ვისაც სურვილი აქვს დაკავდეს სპორტით, კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. მინდა ორგანიზატორებს დიდი მადლობა უთხრა, მონაწილეებს დიდი მადლობა უთხრა და წარმატებებს უსულო ყველას. აპირებისამებრ დღევანდელი დღე შედგა, ძალიან მაგარი დღე ვაჩუქეთ თბილის ქალაქს, ჩვენს თბილისელებს, სპორტსმენებს და არამარტო სპორტსმენებს. დაპირებისამებრ ამინჩიც გაგვიმართლა, არ უწვიმია. Ყავს ძალიან ბევრი მონაწილე, ძალიან კარგი საღამო, ძალიან კარგი დღე. Ყავს გამარჯვებულები, დაჯილდოვებულები და ერთ სიტყვით ძალიან დიდი დღესასწაული შედგა. Მე ვუსვავ ყველას და იმედი მაქვს, რომ ეს ტრადიცია ძალიან ძალიან დიდ ხანს შეერჩება თბილისის ქალაქს და მინდა კიდე ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საპატრულო პოლიციას პირველ რიგში, მაგათი მხარდაჭერის გარეშე გამორიცხულია და შეუძლებელია ასეთი ღონისძიების ჩატარება და მე რა თქმა უნდა ჩვენ მხარდამჭერებს თბილისის მერია, სპორტსა და ახალგაზრდობის სამინისტროს და ფედერაციებს, რომლებიც ჩართულები არიან ამ ღონისძიების ორგანიზებაში და რა თქმა უნდა
ჩვენ სპონსორებს. ყველა ძალიან დიდი მადლობა მონაწილეებს ბრავო და ტაში. მე ვიმინე 21 კილომეტრიანი დისტანცია, დავფარე საათი 1 საათი და 7 წუთი, დავამყარე ასევე ჩემი პირადი რეკორდი. კიდევ მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ ესეთი ღონისძიებები მით უმეტეს საქველმოქმედოა, თბილისი მარათონი და კლიან შემოსული თანხა გადაირიცხება ქველმოქმედებაში და ასევე გაორმაგებს შემოსულ თანხას ჰაიდელბერგ ცემენტი. და რაც რომ მეტი ჩატარდება მსგავსი ღონისძიებები ჩვენს ქალაქში, მე თვითონ კარგი იქნება, როგორც ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის, ასევე ქალაქისთვის.